Silamazes khidis sakmeze samartlebrivi dava Borjomis municipalitetsa da SPSP-m shoris gzeldeba. Sakmeze sabolo gadaqvatileba tsnobili dges dgis 2 saatze unda gamxtariqo, tumtsa protsesi Akhaltsikhis rayonul sasamartsloshi kidev ertkhel 20 martamde gadaido. Shegaxsenebt Borjomis municipaliteti tenderši gamarjvebul kompanias Silamazes khidis sareabilitatsio samushaoebis ukharisqot shesrulebaze etaveba. Ჩვენ ვამზადებთ ეხლა დამატებით ხარჩაღრიც ხო ამის რეაბილიტაციაზე და ეს თანხებიც მე მინდა თუ უსმეს და მოუსმეს ალბათ იმის გასაგებია თავთქვა რომელიც დაიხარჯება ამ ხიდზე ეხლა რეაბილიტა ეს თანხებიც დაეკისრება იმ გამკეთებელს იმიტომ რომ იგნორირება გაუკეთა 5 წლიან გარანტიაზე აბსოლუტურად რა ეგეთი რამე არ ვიცი სათხდება რომელ სახელმწიფოში კაც რომელსაც შავი თეთრზე მოწერილი აქვს ხელი 5 წლიან გარანტიაზე და უარს აცხადებს იმის ვალდებულების შესრულებაზე რომელიც თვითონ აქვს აღებული